обрисаваме бит ме го пробам. Са инвестиција капиталши, чуен гадат хотели бас вигат, рамоден ме фактор зе дабдуно бит. Рис ме хедвитац, вигат гадат хотели бас, ама тој компанија сакција би, ше видзина туа. Ბევრი ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ჯერა რომ აუცილებლად გამართლება უნდა იყოს ამ სფეროში მნიშვნელოვანი და თუ არ გამართლა ადამიანი შეიძლება გაკოტრდეს ან თუ გამართლა ძალიან ბევრი ფული იშოვა რომ იყოდე ასეთ რაღაცებს ასევეს ფსიქოლოგი ფილოსოფები რომლებიც ანალისტებიც აგრეთვე რომლებიც რაღაცა ნაწილს სა ინვესტიციო შედეგიანობის ხო პერფორმანსის აწერენ გამართლებას შეიძლება არის მართლა რაღაცა ნაწილი მაგრამ ამ გამართლებას მე არ დავარქვნოდი ამას უფრო მივაწერდი როდესაც ადამიანს აქვს განათლება ან კონკრეტულ სფეროში და გამოცდილება და მუდმივად ყოველდღიურად იღებს უფრო მეტ განათლებას, გამოცდილებას, ხო, მუდმივად კითხულობს დაახლოებით 5-7 საათის განმავლობაში ანალიზებს და ასე იზრდება ნებისმიერ ეტაპზე, არაკასებს მნიშვნელობა, თუნდაც 70-80 წელს იყო, ხო, ამ სფეროში მეტად გიმართლებს, ვიდრე ალბათ სხვა სფეროში, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ამ სფეროში და გამართლებას ეს ანუ გამოცდილებით ცოტნე დაგროვილი შედეგია უფრო ვიტყოდი შედეგიანობა აქედან არის გამომდინარე არის რამოდენიმე ფაქტორი ჩვენ დაახლოებით პირობითად რო ავიღოთ ამ ფაქტორზე დაახლოებით ვიღებთ გადაწყვეტილებას თუ ეს ფაქტორები საერთოდ თუ ხედავთ რომ კომპანიას აქვს ეს მახასიათებლები რაც შემჭირდება იმისთვის რომ მიიღოთ საინვესტიციო გადაწყვეტილება მაშინ ვგავთ ნაბიჯს და ვიღებთ საინვესტიციო გადაწყვეტილებას ეს ის ფაქტორებია რომლებიც წლების განმავლობაში გამოიკვეთა ჩამოუყალიბეთ ჩვენ პრიორიტეტებად და ასევე პირველი მეორე და ასე შემდეგ პრიორიტეტები და ამის მიხედვით ვიღებთ გადაწყვეტილებას. რაღაცას იყიდი და ან გაგიმართლებს, ხო არის ესეთი მიდგომარი საინვესტიციო ხალხის ფიქრობს, თუ არ გაგიმართლა გაკოტრდება ადამიანი ან დააგებს. მინდა გითხრათ, როცა პროფესიონალურ დონეზე აკეთებ ამას, როდესაც ძალიან დიდი ცოდნაზე დაყრდნობით აკეთებ, გამოცდილებაზე დაყრდნობით და სესხს არ იყენებ, ხო? ამ შემთხვევაში აი და პორტფოლიოს ქმნი ძალიან ესე სტაბილურ რამოდენიმე კომპანიის აქციებისგან შექმნილ პორტფოლიოს. ალბათ უბრალოდ იმდენად დაბალია, რომ მართლა ცოდნაზეა. აი ძალიან დაბალია რომ შემახლან გაყოთ რაღაცას ტიპ. ეს ადამიანები ძირითადად არიან, ვინც საერთოდ გაგებაში არ არის, მაგალითად მიდიან რაღაც უცხოთუნდაც გამდიდრება, რაღაცა ძალიან რისკიან რაღაც გადაწყვეტილებას აღებენ, იღებენ, რომელიც არც იციან რა სპეკულობენ. საერთოდ სოფლიოში რომ ძალიან ბევრი ბროკერი საინვესტიციო პროფესიონალი ყიდულობს აქციებს და კონკრეტულად არის ისაც ყიდულობს. კაპიროკები არიან უმეტესობა სხვა ადამიანებისგან იღებენ. ინფორმაციას CNBC, Google და ასე შემდეგ ფიქრობენ რომ უბრალოდ უნდა გაუმართლოთ და ასე მაგრამ არ ჭირდება გამართლება ამაში. აი 10 კომპონენტია, ამ 10 კომპონენტის მიხედვით ვიყიდი და პორტფოლიოში ექვემდებარე და უდიდესი ალბათობით Standard & Poor's-ზე უკეთესი შედეგიც ექნება, რაც დავამტკიცე. რამდენი პორტფელიც არ უნდა შექმნა, Standard & Poor's-ზე უკეთესი შედეგი აქვს. Standard & Poor's 500-ის ინდექსზე ამერიკაში, ხო? გრძელვადი პერსპექტივაში უდიდესი ნაწილი თითქმის აი აბსოლუტურად მრავლესობა ვერ ჯობნის, შეიძლება რამოდენიმე ადამიანი ძალიან გრძელვადი პერსპექტივაში მიიღოს უკეთესი შედეგი. ანუ უკეთესი შედეგი მიიღოს ვიდრე Standard & Poor's 500 ინდექსის ზრდა არის, ხომ, მომგებიანობა. და როცა უკვე ეს დისციპლინაში გადასული, როცა იცი რა საკეთები, როცა დარწმუნებული ხარ, არავის არ უსმენ და კონკრეტულად შენი გადაწყვეტილებები, ანუ სარგაში იღებ გადაწყვეტილებებს, ამ შემთხვევაში ვიტყოდი, ეს აბსოლუტურად არ არის რისკიანი საერთოდ. თუ მაგალითად სასაცილო, ნახე ხარ
შეუკნე ახმობა სამინისტრო კაპიტალში მაგალითად 17 კომპანიის აქციები, ხო? ეს 17 კომპანიის აქციები არის მონსტრი. აი შეუჩერებელი უძლიერესი კომპანიები, რომელიც სოფლიოში რამოდენიმე ასე მსგავს. ამის გარდა შემიძლია კიდევ ანალოგიური პორტფელი შევქნა, რომელიც ეს კომპანიები ეგრეთნება სხვა და დაახლოებით იგივე შედეგი მიიღებს. Ну, самინვესტიციო ბირჟაზე, ბაზაზე არის კომპანიები, რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი, დაახლოებით 4000-ზე მეტი კომპანია კოტირებს ნიუ-იორკის ბირჟაზე, მაგრამ შენ შეგიძლია შეარჩიო რამოდენიმე და მიიღო უმაგრესი შედეგი ვიდრე სტანდარტულად 500-ზე. სტანდარტულად 500-ში რა შედის? შედის კარგი, ძალიან კარგი აქციები, შედის საშუალო დონის, არის ცუდი აქციები, ხო? არ შეიძლება ლობირებაც მიმდინარეობს რაღაცები და არ გამოვხდა 500 კომპანიის ინდექსიდან ეს რომელიმე კომპანია როდესაც სტანდარტულად გაგრიცხავენ ასე თქვა თქო შენ ძალიან ბანძდები ასე თქვა და ეს კომპანიას ყველა ყიდის უმეტეს შემთხვევაში აღარ ნიშნავს რომ შენ ახლა რაღაცა წარმოადგენ კიდევ ყველა ცდილობს რომ შეინარჩუნოს აქედან გამომდინარე, ხო წარმოგიდგენთ რამდენი როგორი ინტერესი არის ამისი, რომ დარჩნენ იქ იყოს. აქედან გამომდინარე კიდე არსებობს სტანდარტ პუა ხუთაში, უბრალოდ ამიტომაც სტანდარტ პუაში არის ხუთაში არის ძალიან კარგი აქციები, არის კარგები, საშუალო, ცუდები. ჩვენ გვინდა სუპერ, ძალიან მაგარი კომპანიის აქციები. როდესაც ამის შერჩევა შეგიძლია, როდესაც გაანალიზებ ბიზნესი და კონკურენცია როგორ მუშაობს, მენეჯმენტი რა საკეთებს, შეაფასებ, ხო? თვითონ ფინანსურად ხარისხობრივ ანალიზს გააკეთებ, რაოდენობრივ ანალიზს და დარწმუნდები, ეს ის და ემოციების კონტროლი შეგიძლია, ხო? ტემპერამენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. საინვესტიციო ბიზნესს თუ აყრი ემოციებს და ვიღაცა სულელები გამოვიდნენ და დარწმუნებები, რომ ეს ძალიან ცუდი დროა და დამიჯერე და ეს სხვა ეკონომიკა, რომელიც ადრე საერთ ეკონომიკას მაინდამაინც როგორც გითხრა არ წუყურებ. ბიზნესებს ესე გზელვადიან პერსპექტივაში ეს ბიზნესი რასიზავს. ეკონომიკა რასიზავს მოკლევადიან, საშუალოვადიან პერსპექტივაში, გზელვადიან პერსპექტივაში ამერიკის ეკონომიკა ვიცი ძალიან კარგი შედეგი ექნება. ეს გამდინარე სულ არ მანახულს მოკლევადაში, მოკლევადაში არ ვაბადებ. დაახლოებით 7-10 წელს 10 წელს ჭრილში მინიმუმ ამ პერიოდულობით. ზოგიერთ შეიძლება საერთოდ არ გავყიდო. მოხდები. აქედან აი ზუსტად განსხვავებული მიდგომა გვაქვს ჩვენ და ამიტომაც გვაქვს იდეალური შედეგი. შაშან 2020 წელს ორი პანდემია იყო 53% მის წინა წლებშიც ზუსტად აღარ მახსოვს ციფრი, მაგრამ იდეალური შედეგი ჰქონდა. წელსაც უკვე ძალიან კარგი შედეგი იყო და გვაქვს კიდევ შანსი რომ წლის ბოლომდე გაიზარდოს ბოლო მაჩვენებლები დაგვიწყოს ის მონაცემს 22% ჰქონდა და წლის ბოლომდე ნაიცის მოსდა წამიდის იყოს და მეტი. ხო ნახოთ როგორ განვითარდება, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ რაღაცა გამართლება, რაღაც ვიღაცების მოსმენა. თუ ეს არ გესმის, უნდა შეეშვა, დააბანდო ინდექსი, ან ჩვენთან საინვესტიციო კაპიტალში დააბანდე, რადგან ინდექსზე უკეთეს შედეგი მეტად ხარჯი ეძლევა. ხო ინდექსში რომ აბანდებთ, უფრო ხშირად ხარჯი გექნებათ. რომელიმე ETF-ი ან რომელიმე იმის მიხედვით თქვენ აბანდეთ, სადაც მომსახურების მართვის კურს გაძლევენ, არა პერფორმანსის კურს, მართვის კურს. აქედან გამომდინარე ჩვენთან გირჩევ და აბანდოთ, ეს არის უმაგრესი, ძალიან მაგარი შესაძლებლობა ადამიანები უბრალოდ ხანდახან ძალიან გაუგებელი ვარ, როდესაც შეუძლიათ 2 წუთში მიაფლანგო რაღაცა თანხა, მაგალითად 350 დოლარი KPEP-ში და დროსტარებაში დახარჯო, სხვა რა შეერჩება და მე დრო რომ მოვა იტყვიან რომ პენსია რატო არ მაქვს და სახელმწიფოს მიადგებიან ან თავისი შეტყვიან რა ვქნა არ გამიმართლა რაღაც სისულელეები, ესე სისულელეებს რო იგონენ, ხო ადამიანები უკვე ახალგაზრდები უკვე აზრზეანი და ხვდებიან. ამიტომ ეს ფული უნდა იყოს და დააბანდოთ, როცა გაქვთ რაღაც კონკრეტულ მომენტებში შესაძლებლობა და ეცადოთ რომ ცოტა კამარს მოიჭიროთ, ასე ვთქვათ, ან უაზრობებში მინიმუმ არ დახარჯოთ. მე მაქვს იმაზე საუბარი, რომ აი შეიძლება უცებ მიაფლანგო რაღაც თანხად, რომ ახლა საკუთში და ოჯახის შესანახად ვისაც ჭირდება თანხები დახარჯოს, ეს ბუნებრივია და მივესალმები კიდევ აბარისთვის გაქვს თანხა, ხო, ოჯახში ჭირდება. მე რაღაც დასასვენებლად განსაკუთრებ მალდივებზეც ასა ან რაღაც აი რესტორნებში ფლანგვა, მანქანები განსაკუთრებით ახალი, იმიტომ რომ მეზობელმა იყიდა. დღე და ღამე მუშაობ 8 საათს ატარებ სამსახურში, ხო 9 საათს.
მერე იდგები ამ ფულს ასე პლან გავხდა და ჩემი თავი მაინც რომ შეიცოდო რაღაც დონეზე უნდა რა აზრი ქრისტეს მუშაობ მისთვის მუშაობ რომ დახარჯო და აი ანუ რაღაც ნაწილი უნდა გამოყო თქვენი შემოსავლიდან ხელფასთან დააბანდო გადადოთ დანაზოგიერი გააკეთოთ შემდეგ დააბანდოთ საინვესტიციო კაპიტალში დაბანდება ნიშნავს ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან კარგი შედეგის მიღწევა შეგიძლიათ ძალიან ცხოვრები თქვენ ფინანსურად ძალიან მოკნელი გახდა თუ არა თავისუფალი. ამიტომ რაღაცა უნდა გამოყო და დააბანდო. ინვესტიცია ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ არის 1% 1% რო აუკვიატებიათ. იცი ვინ არის ეს 1%? ეს 1% არის ის კატეგორია, ვინც დაზოგა დააბანდა და შემდეგ გაეზარდა იმ დონეზე, რომ შემდეგ ეს მემკვიდრეობით გადასცემს თავის შვილებს. რა ქნა ეს? ხლა აბრამ უნდა გააკეთოს, ხო რა დაფნეს. რა თქმა უნდა ეხმარება ვინც დასახმარებელია. რა თქმა უნდა ყველანაირ ცდილობს რომ ამა თუ იმ ფონდებში პატარ-პატარა ის გააკეთოს. რა ქვია, ნახო ხდები და მოკლედ რომ საზოგადოებას და ზოგადად კაცობრიობას დაეხმაროს, ცდილობს, ხო? არა. რაღაც ნაწილი იმან იწოლა იშრომა და დააბანდა, იმიტომ აქვს იმას. შენ რო ფლანბა როგორ გექნება, ხო? ეს ძალიან ის არის. ეხა სულ კი აი რაღაცა მომენტში უნდა გქონდეს ეს რესურსი, რომ დააბანდო. შექონა რაღაც დონეზე ეს კაპიტალი და შემდეგ ადვილია უკვე დახარჯვა შეგიძლია, იმიტომ რომ გაქვს ძიმყარებს რაღაც კაპიტალი და არ ხარ დამოკიდებული რა მოხდება და პენსია თუ არ გექნება, არა. გიჩერ ძალიან მაგარი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეთ დააბანდეთ თქვენ შვილებს დაუტოვებთ. ან თქვენ თვითონ გამოიყენებთ ამ კაპიტალს ბოლოს და ბოლოს, ხო? იდეალური ასეთი შედეგი, რასაც აი გეუბნებთ აი შეხედეთ დაბალი რისკით, რასაც ვახორციელებთ, ხო? ჩვენ არანაირი შეხედვით და ისეთი რაღაც არ გვაქვს, არის მარჯინები, პირდაპირ უმაგრეს სტანანპოა დონის რისკში ვაბანდებ, დაბალი რისკში ბიზნეს რისკი, ვიდრე საქართველოში მაღალი რისკია შედარებით. და მომგებიანობით ბევრად უკეთეს შედეგს ვიღებთ ვიდრე თუნდაც საქართველოში არსებული კომპანიები. ჩვენ ისეთ კომპანიაში ვაბანდებ, რომელიც მომავალია, რომელიც სოფლიოში მოთხოვნა ასეთ კომპანიების პროდუქტებზე, მომსახურებაზე. გამოიყენეთ ეს შანსი. მშვენიერ იდეალურ შესაძლებლობას დავაზოთ. მოგზანდით მილიონი კითხვა დამისვით, მითხარით აი როგორ უნდა გენდოზურა, ყველაფერია თქვენ ხა რაღაცა გექნებათ რა თქმა უნდა. მოგზანდით გაჩვენებთ რამდენად გამჭვირვალე ჩვენი პარტნიორები ვინ არიან, როგორი კონტროლი გექნებათ, ყოველთვიურად აგრეთვე რეპორტები გექნება და იუსტიციის არჩი დარეგისტრირდები თქვენ სახელზე იქნება ეს რეგისტრაცია, რომ აი თქვენ ფლობთ ამ კომპანიის და ყველაფერი მე უბრალოდ მინდა რომ ძალიან მაგარი კომპანია შევქნა, როდესაც საქართველოს მოქალაქეებს ექნება შესაძლებლობა დააბანდო და მიიღონ გრძელვადიან პერსპექტივაში მშვენიერი შედეგი. თქვენ ახლა უძრავ ქონებაში შეიძლება დააბანდოთ, თან დიდი თანხა გჭირდება უძრავ ქონებაში დასაბადოთ. დააბანდეთ უძრავ ქონებაში, არანაირი პრობლემა, მაგრამ დიდი თანხა გჭირდება და მეორე ამონაგების სახით უნდა მიიღოთ 5% ქირიდან. ანუ მოგონიათ ხან რეინვესტიცია, ხან გაფუჭდება, მუდმივი ზრუნვა, თქვენი მეთვალყურეობა ჭირდება, ეგრე დააბანდოთ, როგორც აი დაივიწყოთ. ეს ლიკვიდურია, თამი წამშემილია გავყიდო, თუ დამჭირდა, ხო? ამერიკის საფონდო ბიზნესზე მილიარდობით ბრუნვა თქვენ. შეიძლება სახლზე თუ არ დაუკელი, კარგად ვერ აღიძლიათ. ძალიან თქვენ აგრეთ შეგიძლია გქონდეთ ეს სახლი, არავინ არ გიშეთ, რა თქმა უნდა, თქვენი გადაწყვეტილებაა, ხო? მაგრამ პატარა მცირე თანხა შეგიძლია თაკაც დააბანდოთ. დაფიქრდით, იდეალურია ქონების დივერსიფიცირებისთვის. საერთაშორისო ექსპოზიცია ამერიკულ ძალიან მაგარ კორპორაციებში, რომელიც სოფლიოში, სოფლიო ეკონომიკებს ქვეყნები იყენებენ და ამუშავებს, ხო? და დაფიქრდით უბრალოდ, აი ამ ოქროს და რაღაცა სახში მატრასებში შენახვა და თუნდაც ბანკში არნაბლის გამოდით აქედან და იფიქრეთ, რომ ეს არის უმაგრესი შესაძლებლობა, გეუბნებით. შეხედეთ რისკიანობის მიხედვითაც. ახლა რაღაც რისკები ასე გძელვადა, ძალიან დაბალია რისკიანობა, ძალიან, რადგან ამერიკულ ეკონომიკაში, ამერიკულ ბიზნესებში აბანდებ გძელვადაში უდიდესი ალბათობით არის მზარდი. ისტორიას გადახედეთ ბოლო 100 წლის განმავლობაში როგორ მზარდია და როგორ უფრო და უფრო ძლიერდება ეს ყველაფერი. დარწმუნდით ყველაფერი ეს და მიიღეთ გადაწყვეტილება. მოგზანდით 1000 კითხვა და ამის. დიდი მადლობა, კარგად ზრუნდებოდეთ, წარმატებულ დღეს გესურვებთ. მადლობა.